ესპანიაზე რა შეცვლის ევროპასთან უიზომი მოსვლა? არსებითად არაფერს არ შეცვლის. ვისაც ფინანსური შესაძლებლობები აქვს, მისთვის ეს პრობლემა არ არის დღესაც თავისუფლად. მოძრაობს ევროპასა და ნებისმიერ ქვეყანაში და ვისაც არ აქვს ფინანსური შესაძლებლობები, რა თქმა უნდა, მისთვის ისედაც და არანაირ მნიშვნელობა არ აქვს. იქნება ვიზა, არ იქნება ვიზა და ასე. აბსოლუტურად არაფერს და არასოდეს არ იქნება უვიზო რეჟიმი. ჩემი აზრით ასეა და არაფერს არ შეგვისლის. უკეთესი იქნება საქართველოსთვის, დღევანდელი საქართველოსთვის განსაკუთრებულად ევროინტეგრაცია შეუწყოს ალბათ, ასე მგონია ხელს. და უფრო სწრაფად შევალთ ნატოს შემადგენლობაში. არაფერს არ შეცვლის. რა შეცვლის და თავისუფლად გავა ხალხი. კარგია. ჩემთვის ბევრ ამეს. შვილი მყავს გერმანიაში და მაინც თავისუფლად მივალ და მოვა. შვილი სტუდენტია. 15 წელია იქ ცხოვრობენ და ვერ მივიდივარ, 8 წელი არ მინახია. ჩემთვის კი უკეთესი იქნება, რომ შემიძლია მაინც ვიზაზე არ დავხარჯო ფული და შედარებით ნაკლებად წავიდე და მოვიდოდა. რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ უფრო კარგი იქნებოდა, რომ რუსეთთან ერთად იყოს ურთიერთობა კარგი, იმიტომ რომ ჩვენი ხალხი მაინც და მაინც მიდის რუსეთში და უფრო კაი იქნება, რომ მაგათთან ერთად უფრო კაი. ჩვენი ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ახლა ვიზომის მიმოსვლა ვის არ უნდა ევროპაში და ევროპა კავშირის ქვეყნებში, რა თქმა უნდა, კარგია.